BMG. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით საფინანსო სექტორს დაკრედიტების ახალი რეგულაციები უწესდებათ. მისულებს საცალო და დაკრედიტების ახალ ინსტრუქციასთან დაკავშირებით ორი ძირითადი შენიშვნა აქვს. ეს ეხება სპეციფიური სეგმენტისათვის, მაგალითად როგორც არის სოფლის მეურნეობის სექტორი, შემოსავლების დადასტურების საკითხი და ასევე სესხლის მომსახურების კოეფიციენტი. როგორც მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში ამბობენ, ეროვნულ ბანკს სურს საცალო დაკრედიტების ინსტრუქციის ახალი დოკუმენტი დაჩქარებულ რეჟიმში მიიღოს და შესაბამისად კერძო სექტორთან კონსულტაციები ერთი კვირის განმავლობაში ჩქარებულ ტემპში ჩაივლის. ცვლილებები საბანკო სექტორისათვის 1 ნოემბრიდან უნდა შევიდეს ძალაში. მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ახალ რეგულაციებს უკვე 1 იანვრიდან დაექვემდებარებიან. ბანკის, ეროვნული ბანკის და მიკროსაფინანსო ასოციაციის აი ამ ასოციაციებს შორის გამართული შეხვედრის შესახებ კობა გვენეტაძე მბრძანა, რომ რეგულაციები გარკვეული დროის შემდეგ ამოქმედდება. ამ პერიოდში ეწყობა დამატებითი შეხვედრები და იგეგმება კონსულტაციები, მოდი ესე ვთქვათ, ტექნიკურ საკითხებთან დაკავშირებით. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ბიზნეს ესხების შესახებ საუბრისას ამბობს, რომ ბიზნეს ესხებზე სიახლე არ გავრცელდება. რაზე გავრცელდება ან არ გავრცელდება, რა ეტაპზეა კონსულტაციები, რა გვაქვს დღევანდელი სტატუსი და ანონსებული ესიქ შენგელია იგი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის ხელმძღვანელი გახლავთ. დიდი მადლობა ბატონ ბესო, დიუმშვიდობის მომზადებისთვის. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თემა მე ვატყობ რომ ჩემ პირადი მოსაზრებაა რომ ჯერჯერობით მხოლოდ ხურდება, ის ხდება მხოლოდ საფინანსო სექტორს. ესეც ფაქტია და გახურების მიზეზიც რეალურად ეს არის. ამ სიტყვის პირდაპირ და ეხა გადადანით იმუშავობითაც. მაგრამ მე მაინტერესებს უფრო დეტალურად შეხვედრა, მისი საქმიანი ნაწილი ცალსახად ცხადია და რა ეტაპზეა ეს კონსულტაციები, იგეგმება თუ არა გარკვეული ცვლილებები, თუ აი რა ეტაპზე ვართ, სტატუსი რა არის მდგომარეობის. დიდი მადლობა მოწვევით. მადლობა მომზადებისთვის. თანმიმდევრულად რომ მიყვეთ, არსებობდა რამდენიმე ვერსია ამდებულების პროექტის. ერთი იყო რომელიც რამდენიმე თვის წინ გაგვაცნეს და მალევე შევიდა, ანუ 7 მაისიდან მაისის რეგულაციები. დიახ. და ნუ იმ დროს თავიდანვე ეს დებულება უფრო მორგებული იყო იმ ნაწილზე საცალო დაკრედიტების, სადაც არის ნუ ადამიანებისაც აქვთ ოფიციალური შემოსავლები ხელფასის სახით, რომელიც აღრიცხვაც ხდება საბანკო ანგარიშების მეშვეობით, ასე შემდეგ და გარკვეული სეგმენტისა მეწარმეების, როგორიც იყო ასევე ჩამოყალიბებული თვითონ დებულებაში ტაქსის მძღოლები, პროფილაქტიკაში დასაქმებული ხელოსნები და ასე შემდეგ ძიძები. თუმცა გამორჩენილი იყო მთავარი ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტი, რომელიც რაოდენობრივადაც ძალიან დიდია და ესეთი მოწყვლადი სეგმენტია და ასევე არის ტრადიციული მიკროსაფინანსო სეგმენტი, როგორც არის თქვა თუნდაც სოფლათვის დასაქმებულები, რომელიც სტატისტიკის მონაცემებით სადღაც 840,000 ადამიანია, ხო? აი ეს იყო ძალიან კრიტიკული. შემდეგ პირველი შეხვედრისას და კონსულტაციებისას ჩვენ ამაზე გავამახვილეთ ყურადღება უკვე აღარ ჩავყევით სხვა ტექნიკურ საკითხებს, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა, ხო, იმიტომ რომ ასეთ ხელა სეგმენტებს შეფოდა. შემდეგ რა თქმა უნდა მოყვა რეაქცია ეროვნული ბანკიდან, მანდ გარკვეულად ფაქტიურად ეს ფორმულირებაში იყო გამორჩენილი, თუმცა ისე მოიაზრებოდა და შემდეგ იქნა ჩამატებული. თუმცა ასევე ამ სეგმენტის განხილვისას აღმოჩნდა, რომ ეს დებულება აბსოლუტურად ვერ მოერგებოდა ვერანაირად ამ სეგმენტს, იმიტომ რომ ფაქტიურად ტექნიკურად შეუძლებელი ერთი ზღვრი ამის ჩამოყალიბება, თუ როგორ უნდა მოხდეს შეფასება და შემოსავლის აკადემიურ დონეზე დადასტურება ეროვნული ბანკისთვის და ასევე რთულდებოდა ჩვენი მხრიდან ამ ყველაფრის აღსრულება, შესრულება. აი სწორედ ამ დროს გახურდა უკვე მოლაპარაკებები და კონსულტაციები და შემდეგ თვითონ დეპარტამენტის ხელმძღვანელის მიერ, საკრედიტო რისკების დეპარტამენტზე ასაუბარი, წამოვიდა წინადადება, რომ ჩვენ თვითონ მიგვეწოდებინა მათთვის ჩვენი ვერსია, თუ როგორ უნდა მომხდარიყო შემოსავლების დადასტურება და კომუნიკაცია შემდგომ ეროვნულ ბანკთან. აქ ასევე მნიშვნელოვანი მეორე კომპონენტი არის PTI, ანუ პოპულარულ ენაზე რო გადავიტანოთ, სესხის მომსახურების კოეფიციენტი, რომელიც ასევე ძალიან კრიტიკულია. ამ კომპონენტშიც ჩვენ შევთავაზეთ ჩვენი ვერსია დაახლოებით 10%-იანი ბიჯების დამატებით
იმიტომ რომ წინასწარ ტესტირებაო ჩავატარეთ, წარმოუდგენელი ვერსიით თითქმის წარმოუდგენელი ხდებოდა დაკრედიტება, გაგვეგზელებინა. იხილავენ ახლა ამ თქვენს მიერ მიწოდებულ ვერსიებს? დიახ, PTI-სთან დაკავშირებით თავიდანვე გვითხრეს, რომ შესაძლებელი იყო თქვა განეხილად და საუბარი იყო დიფერენცირებულ მიდგომაზე მიკროსაფინანსოებისთვის და თქვა კომერციული ბანკებისთვის. თუმცა იმ ვერსიაში, რომელიც ბოლოს იქნა წარმოუდგენელი, არ არის დიფერენცირებული მიდგომა, უბრალოდ 5%-იანი ბიჯებია დამატებული, თუმცა ჩვენ თვლით, რომ ჯერ კიდევ საკმარისი არ არის. შემდეგ მოკლედ, ანუ ეს ჩვენი შენიშვნების პროექტი დაახლოებით თვენა ხევრის წინ იყო გადაგზავნილი და ჩვენ ველოდებოდით, რამდენადაც აისახებოდა შემდგომ ვერსიაში პროექტში, დიახ. ასევე დაახლოებით ორი კვირის წინ შედგა ასევე საქმიანი შეხვედრა, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბარტონი მურთაზი, კიკორია. აქ კიდევ სხვა საკითხების დაემატა ამ შეხვედრას, როგორიც იყო სამოქალაქო კოდექსში განხორციელებული ცვლილებები, რომლებიც ასევე საკმაოდ ისე მწვავე დაისახება ჩვენ საქმიანობაზე. და სწორედ ამ შეხვედრისას ჩვენ მივიღეთ დაპირებები, რომ უახლოეს დღეებში ეს ჩვენი ვერსია აისახებოდა რაღაც დოზით ამ პროექტში და მოსალოდნელი იყო პროექტის მნიშვნელოვანი გადახედა. გადახედვა უფრო შემსუბუქების კუთხით მიმართულება. თუმცა აი რამდენიმე დღის წინ, დაახლოებით 3-4 დღის წინ მივიღეთ კიდევ ერთი ვერსია, რომელიც იყო ძალიან ხისტი, არანაკლები ვიდრე პირველადი ვერსია ამ პროექტისა, რომელმაც ძალიან დაგვაბნია და შესაბამისად საერთოდ არ იყო ახლოს ჩვენს მოლოდინებთან. და შეხვედრაზე ამ და შესაბამისად და ასევე იყო მოთხოვნილი, რომ შენიშვნები წარგვედგინა მომდევნო დღისთვის. თუმცა ეს შენიშვნები, როგორც მოგახსენეთ, ისედაც გაგზავნილი იყო. და ამ სიტუაციაში მოხდა დაჩქარებულად ვთხოვეთ ბატონ კობაგვენეტაზეს შეხვედრა და მოხდა შეხვედრა, სადაც განვიხილეთ ის მწვავე საკითხები, რაც ჩვენთვის კრიტიკული იყო. შემდეგ აღმოჩნდა ის ჩვენთვის გადმოგზავნილი ვერსიაც არ არის ის ბოლო დრაფტი, რომელიც განსახილველია და აი გუშინ ან დღეს ველოდებით კიდევ ერთ ვერსიას, სადაც როგორც გვითხეს ზეპირად განგვიმარტეს, პრინციპული განსხვავება არის იმაში, რომ იქნება დიფერენცირებული მიდგომა ბიზნეს მიზნობრიობის შემთხვევაში და სამომხმარებლო მიზნობრიობის შემთხვევაში. თუმცა აქაც ძალიან ბევრი ტექნიკური საკითხია დასაბრუნებელი გასაღები. ბიზნესთან მიმართებაში არაფრის შეცვლას დიდად არ აპირებენ, ხო? პირიქით, ანუ ბიზნეს მიზნობრიობის შემთხვევაში, როგორც განგვიმარტეს, ჯერ არ ვიცით, ყოველ შემთხვევაში დოკუმენტად არ გვინახავს. საუბარია იმაზე, რომ მეტნაკლებად ჩვენ შეგვეძლება გამოვიყენოთ ის აპრობირებული მოდელები სესხის შეფასების, რომელსაც აქამდე ვიყენებდით, ხოლო სამომხმარებლო მიზნობრიობის შემთხვევაში მოგვიწევს ეროვნული ბანკის ამ ახალი ინსტრუქციებით, რომელსაც ჯერ არ ვიცით რა სახე ექნება, ამ ინსტრუქციებით ხელმძღვანელობა. თუმცა აქაც ისე სეგმენტის სპეციფიკისგან გამომდინარე ძალიან ბევრი ტექნიკური საკითხია გასავლელი, რა შემთხვევაში შეიძლება გაიმიჯნოს სამომხმარებლო მიზნობრიობა ბიზნეს მიზნობრიობისგან. იმიტომ რომ პრაქტიკიდან გამომდინარე ხშირად ძალიან რთულდება, რაც მცირეა სესხის ზომა მით უმეტეს და ასევე რთულდება მისი კონტროლი. ბესო, ორი კითხვა გაერთიანებულად. როგორ გამარტოთ მაყურებლისთვის, საუბარია ცვლილებებზე, რომელიც შესაძლოა შევიდეს 1 ნოემბერს. ეს მიკროსაფინანსებისთვის საუბარია, რომ ამოქმედეს 2019 წლის 1 იანვრიდან. ამაზე მიდის მუშაობა. და მეორე, სტატუსურად ახლა ამ წუთში არის საუბარი, რომ ჩვენ, ანუ ამ შემთხვევაში თქვენი ინდუსტრია ელის პასუხს ეროვნული ბანკისგან, თქვენს მიერ გაგზავნილ ძველ განახლებულ შენიშვნებზე, რომ შედგეს რაიმე ტიპის ახალი კომუნიკაცია ან შეთანხმება, არ შეთანხმება. დაახლოებით ეს არის? დიახ. რა არის, აი აქ რაღაც არის თუ არა გამოკვეთილი რაიმე ფორმით დედლაინები გულისხმობ იმას, რომ ალბათ ოქტომბერს აღარ უნდა გადასდეს ეს შეთანხმება, ანუ სტატუსი უნდა იყოს გარკვეული, რომ ინდუსტრია გადაიწყოს. დიახ, სწორედ მაგაზე იყო საუბარი, რომ გვთხოვეს, რომ ძალიან დაჩქარებულ რეჟიმში უნდა მოხდეს განხილვა, სადღაც მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში ინტენსიურად, იმიტომ რომ ძალიან შეზღუდულები არიან დროში. მომდინარე კიდე რა, ჩვენც ვართ შეზღუდულები დროში, რეზუმირებისთვის რა იქნებოდა ინდუსტრიისთვის საუკეთესო გამოსავალი ასოციაციის პრიზმიდან, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ახლა ერთგვარად ეპილოგურად გამოიყენოთ, ვიდრე ჩვენი მორიგი შეხვედრა დაიგეგმება, მას შემდეგ რაც მივიღებთ ნორმატიული აქტის პროექტის მორიგ ვერსიას. ინდუსტრიისთვის საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა, რომ გავჩერებულიყავით იმ რეგულაციებზე, რაც უკვე ძალაშია და შესულია, არსებული სტანდარტები, დიახ, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ დააზღვევდა იმ ყველა რისკს თეორიულსაც და პრაქტიკულსაც, რომელიც დგას ეროვნული ბანკის წინაშე და შემდეგ
შემდგომ თქვათ ეტაპობრივად კიდე შეიძლება რაღაც ახალი რეგულაციების განხილვა შემოღება ან გადახედვა იმიტომ რომ ერთის ეროვნული ბანკისთვის მიკროსაფინანსოების შემთხვევაში დგას გამოწვევა ის რაოდენობრივად ძალიან ბევრია და თან როგორც ისინი აპელირებენ სტანდარტებია ძალიან დაბალი ბევრ ორგანიზაციაში და ზოგადად საფრთხეს ხედავენ ამაში თუმცა უკვე არსებული რეგულაციები ძალიან მალე შემცირდება რაოდენობა და უკვე ტენდენცია დაწყებულია მაგრამ თუ სხვა გამოსავალი არ გვაქვს და უნდა მივიღოთ ეს დებულება ჯერ კიდევ არის იმის საშუალება და სივრცე რომ ისეთნაირად გავაკეთოთ აქცენტები და ისეთ ტექნიკურ ფორმულირებებზე შევჯერდეთ, რომ საერთო მიზანს მივახციოთ და არავინ დაზიანდეს. ჯერ არსებობს ეს სივრცე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთი კვირაცა საერთოსებით საკმარისია, მთავარია, ვთქვათ, მეტინდობა გამოხატოს ეროვნულმა ბანკმა ჩვენს სექტორის მიმართ და ვთქვათ დაუჯეროთ ერთმანეთს, რომ ორივე ერთ მიზანს ვემსახურებით და ჩვენს ინტერესშია პირველ რიგში, რომ სექტორი იყოს სტაბილური და განვითარებული. არ შეიძლება განსაკუთრებული ანონსი, რომ ბესო შენგელიას და მის კოლეგებს ხშირად შეხვდებით მომავალში სამ სტუდიაში, არამხოლოდ ამ მიმდინარე ცხელ თემაზე, არამედ ბევრ სხვა მიმართულებითაც. მანამდე კი მადლობა მას მოგზანებისთვის. იგი დღეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციას წარმოადგენდა და მისი ხელმძღვანელი გახლავთ. დიდი მადლობა ბესო მოგზანებისთვის.